Shabatis eteshi gasuli skandaluri chaynatseris gasajarobidan ori dghe gavida, tumtsa amdromde dums bidzina Ivanishulis karis biznesmen Ivan Chartishvili pirvaleps pasukhis gatsemas dapirda, tumtsa amdromde oligarkisgan chvens redaktsias aranairi ganzkhadeba ar miughia. Arada braldebebi Chartishvilis tsinaamdeg umdzimesi anodarmeladzis shabatis eteshi gasajarobebuli chaynatserit irkveva rom operatsia sakhelat gldanis tsikhe, sore Chartishvilis proekti iqo da misi mtavari mizani ara patimarta uplebebis datsva aramed 2012 წელს ქვეყანაში ხელისუფლების შეცვლა იყო. არის ბატონო, თუ იქნება დღის განმავლობაში როგორ შეხვდეთ არმოვა ნამდვილად? Ბანო ჩხარტიშვილი კამერების წინ ისე ვარჩნდება. Სკანდალური ფარული ჩანაწერის მთავარი ფიგურანტი მძიმე ბრალდებას დუმილით პასუხობს. Რამდენი გადაიხადა ციხის კადრებისთვის ჩხარტიშვილი არ პასუხობს. Არადა დაგვირდა რომ ჩვენს კითხვებზე წერილობით პასუხს გაგცემდა. Თუ რაიმე გავშირჩიე ბანო ჩხარტიშვილი ციხის კადრებთან, მას მხოლოდ ჯილდო და ორდენი ეკუთვნის სამისთვის. ოპოზიცია ფიქრობს რომ ახალი სკანდალური ფარული ჩანაწერი რომელიც შაბათის ეთერმა გაასაჯაროვა ციხის კადრების საქმეში ახალი გარემოება. ამიტომ უნდა დაიწყოს გამოძიება რომელიც დაადგენს რა იყო ამ კადრების გადაღების მოტივი, პატიმრების დახმარება და სისტემის მხილება თუ პოლიტიკური შედეგი და ხელისუფლების შეცვლა. ეს არის წარმოუდგენლად, ასე ვთქვათ, რუსეთის ინტერესებში გადაზელილი ოლიგარქი, სხვადასხვა ოლიგარქების ინტერესები, როგორიც არის ბანო ჩხარტიშვილი. რა თქმა უნდა, ნორმალურ ცივილიზებულ გარემოში ამაზე აღიძრებოდა სისხლის სამართლებრივი სამართლის საქმე. აუდიო ჩანაწერში, რომელშიც ლადო ბედუკაძე და ბანო ჩხარტიშვილი საუბრობენ, ირკვევა, რომ ჩხარტიშვილმა ბედუკაძისთვის კადრების გადასაღებად ფული გამოყო. თუმცა ეს თანხა ბედუკაძემდე არ მისულა. ბიზნესმენი ადასტურებს, რომ კადრების მოპოვების საქმეში კონკრეტ ტული პირის მითითების შემდეგ ჩაერთო, თუმცა მის ვინაობას არ ამხელს. ამ ფარული ჩანაწერის მოსმენა უცნების ლიდერებისთვის საკმარისი აღმოჩნდა, რომ მისთვის მადლობა გადაეხადათ და არანაირი კითხვა აღარ დაესვათ. სწორედ ამ კადრების გასაჯაროებამ გახადა შესაძლებელი ის, რომ ციხეებში არის 12 ჯერ შემცირებული სიკვდილიანობა. ესეთი კადრები რო არიყოს, ჩვენ ყველა ვიცით, რომ გაცილებით უფრო ძიმე დანაშაულებები ხდებოდა ციხეში, ვიდრე ამ პატარა რამოდენიმე კადრმა ჩაეტია. ვინც ამის გამოვლენას ხელი შეუწყო, გასაკვირველია, მადლობა უნდა უთხრათ. ეგ ერთი. ვინც არ უნდა იყოს, კიდე ვანო ჩხარტიშვილი იქნება თუ სხვა. ამავე ჩანაწერით დგინდება, რომ ვანო ჩხარტიშვილი, რომლის მიზანით სააკაშვილის ხელისუფლების შეცვლა იყო, კომპრომატების მოპოვებას 2012 წლის არჩევნებამდე ბევრად ადრე ცდილობდა. ბედუკაძის გარდა ჰყავდა სხვა წყაროც, რომელმაც ლონდონში მიმოწერები ჩაუტანა, თუმცა ამ მიმოწერების ექსპერტიზის შედეგად სკანდალური ვერაფერი დადგინდა. ვიღაცამ დადგა, ვიღაცამ იქ ხუთ ნომერ კამერასთან მიუშვირა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აშკარად გამოსაძიებელია, იმიტომ რომ სულ მცირე ესა ჩვენი უკვე ისტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი და შემცველი მნიშვნელოვანი სისხლის სამართლის დანაშაულის. ამიტომ ეს ხელისუფლება ამას ცხადე არ გამოიძიებს, იმიტომ რომ ეს იქნება რაღაც თაკუთარი თავის ტალახიდან ამ უღანის მცდელობა. ამოცანა ციხის კადრების გამოქვეყნების იყო არა პატიმართა კეთილდღეობა, არამედ პოლიტიკური საკითხი. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ციხის კადრებთან დაკავშირებით ვანო ჩხარტიშვილი აუცილებლად უნდა დაიკითხოს და თუ კიდევ დამძიმდება მისი საქმიანობა, აუცილებლად პასუხი უნდა აგოს. უნდა ვიცოდეთ, აუთენტურია ეს კადრები, არ არის აუთენტური. Შეიძლება ვთქვათ, ტელევიზიას მიაწოდეს სპეციალურად დამონტაჟებული კადრები, შეიძლება აბსოლუტური სიმართლეა. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, რომლებსაც ეს ეხება, თავად უნდა ითხოვდნენ გამოძიებას. მიუხედავად იმისა, რომ ციხის კადრების საქმეში მნიშვნელოვანი ახალი დეტალები გახდა ცნობილი, საგამოძიებო უწყებას ამ დრომდე არ უთქვამს დაიკითხება თუ არა ბანო